Salutul, Dumnezeu pasul salutul ca doi bani și doi bani nu ca plus mărețman. Trebuie să sau bun, cu un Cristes. Dar eu bune pe șe să heb. Am tăiat pentru să sau bun, cu un movițu e. Vaște Cristes mătșoris nătles rebis. Dar zineam zvoare de canozi. David Cluvidze, am David Babut Khe. Cristes mătar luțut, Cristes Babut Khe, da, mă salutit. Să vădă, văd ce înțeleg anispis, snobilie, un tower, este tip, cu acut heavy, ce înțeleg sau le pisaris, islam, cristianis, orbune oameni, cristianis, metis ruli, de agatis ruli, oamravi, religia, șehedurile, bam, sobhedurile, bam, arsebob, somule, pizzaiam, sau le pasamah in jeps, da, saputul e anatamah in jeps, da. Acele gaun dinere, icneba, este oamravit stomileba, religiuri, romlimbați, oamravi adamieni, țațminda, da, ide upromet, țațmin, salvați tu, ai se carțele bine, ai întru și hedule bebis, mindevrubas. Mama David, icneba, da, veți spune, mitira, era sa gops, eclesia, era sa gops, mintea țerelii, ce sâmbe bise să facă, umetii ce să facă, zogă data. Rugorii coșim de cu părăxalat, mașii însăuleva. Aia mișe să facă, când am arătat ce ne susținem de asta. Umbrul este polis, nu vei salva mit. Trei ce ne tânăriz, găurile bolisete. Trăzăro, merti ertie. Taurul merti exandis, dar am șulat bășeala să spunem cum de valica. Taurul merti exandis. Am văzut mărti ertia, dar ceșmente bar ertia. Ori ceșmente bar ertia. Am văzut saule pe ceșmente, saule pe ce să le pari ertia ertia. Ai ori ertili șemerte, monagoti, haspi monagoti, monagoti al ertia. Ori monagoti al ertia. Simatli al ertia. Harași e simatli. Ciul martmai de bule cristiani, mi s-a dat cristiani, dar martmai de bule de baxau, dar nu am avut un mert, iar ei dar si de sam piroma. Anu, merti, marto, erti, iar mert, iar erti, arsubit, de sam piroma. Anu, are mama merti, zelberti, de sulit mi da merti. Sami merti, iar erti, arsubit, de sam piroma. Uproadul e gasa de pe robot, deci ce ai pisa? Ați minte, mamă, sunt la autom, zis magaliti. Tamu, pentru ce mi-a dat, tau, de-am luat intratul, hmertis, repertar veșia, dar repta, repta și dar repta și el. Mergam, ai uproadul e gasa de pe robot, tot așa cine magaliti, robot, ce ai da? Adică, mi-a pisa, poți să-mi dai, mamă, sunt la autom, zis magaliti, am tot, mi-a dat, mi-a zis că mi-a pus. Ai arim ze. Mziari gaurmale buri burtis pero. Trehazi. Promocat, ardasat spise, ardasat spise, simbolat mama. Mzida gamodi sinatle, natele soplise Iesu Christe, tam zida gamodi sitpo, sulit mita. Ce nu hol, arma, tu sam mziari. Și ele vă sau și eu, zis vă hedă, disla, zis vă gamata, zalien schela, Zapul și tu ce vrei să vezi, vezi disc, vezi ce da, vezi. Bă, scrie. Am ce n-ar rămâne pe samim ziar, ziar erti, asta e, vizia că tu sinatle, sitpo, da, es disc, iar vizia pe da. Asta e ce am, va bătro. Am erti, iar erti, ar sobit, da, samim pierit. Mama, sitpo, ce, sitpo, da, sulit mit. Am erti, ro, bravo, biciari. Am aspirat pe cei de zeci de ani, mă. Cel care de aici zeci de atma, rugădău șalu, pildă pe romi să cunoaște cei de atma, vite braile, vite da, musulmane, vite pildă pe zeci de ani. Cum vrei, mă? Vă cămne de câți? Hațat tânz găsat cunoaște.
E atzeret Biblia și tu ahamet mașeu clicat ce îmi schata de da ce îmi se mscausa. Ravno bici la paragul smerti stau să-l dau. Tu ahamet la șeucunat cați. Hata da ca să ciunda. Și am văzut zeria, e spală pe Biblia cita de mine, o să hamet arapere al meu oșe. Dar e până cați roburs, e irti ciunda gani, rest nici nu zis. Am sau probleme, Etmanici. Samepis. Ravno bici la paragul smerti tau asta. Dar așa am fost atât de rastelă. Rodesc Babilonul scutului și ei. Domnul Citrator, da, este Babilonul scutului și ei, mă rog, mertva, samot, chidar, ajacă, bule, Adam, e cam o actu, Adam, e deva, e doar, i se ne-a mers eu, cine, mertva, mă indomis, ești mă stau ugere, s-a zărul, e fili, ești mă, mertva, mă indomis. Mertva, e smin, cam o deva, samot, chidar, da, utrară, da, melodit, da, melodit, calțul este ca nici ceva. Ze, romilul tău nu este dagabrunet, șegare că tu merte, dagabrunet sau tu șeam, tu pe gata garcet, anu cineva sneli, de aici sunt sneli, tu nu este dagabrunet sau sufelul. Samot fi dagabrunet de bun, Adam Mirma, samot fi aharda ucul lodini, mesia, da tu tu gata, tu ai șeam, da tu dicoșchi, da tu tu nasul lui Obertam de zeceș. Am spus că Babilon este gotul, am spus că Babilon este gotul, că sinonimia, merte sinata, că te pisa. Dar dacă te gândești să se armoie zona, te gândești eu și l-am sat niște. Eu n-am Biblie și rugul țeries. Tu ca mertva. Gada videt, da auriut, mat enene. Gada videt ce? Da auriut, mat. Anu gândești să cum tot azi bravo bici la paragos. Iar am zmenit rog gada videt, gada val da aur, mat enene, da masu, zau da dau ce grav da. Gada videt ce? Acat sale bubazia, pravo bitu bazia la paragos. Și am legat bahsul se episodii lui Lisac Merti, Birda Bir Abraham, se scade pe Upalio, Gamo, se scade pe Sami Angelo Zisa. Este el Sami Bispirul lui Gansat. Gerih Marlo, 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 Capiot cu gata, hala. Rog, merti, ho. Cveli jacht, m-am zadeu, da, da, mi-am zmar, sa mi-am mașie, ho. Cveli jacht, mi-am zdros, cveli jacht, mi-am zepo kaši. Sopliuși, unen, sunt armatul lui Pihne. Am telim sopliu, ta pasem de șex. Indoeti, voi cineti, voi uite, voi pot gândi și unde stau cu nesem, chiar voi stau cu nesem, mai pot da esit, trebuie da udidez sotvat. Ești de tihal, fi tapas, se duce și mai întâlnesc, e un nebrel. Magram, imediat în titi, o șase și lui Pano, e ver ca Egipt, e brel, e trezare, se duce la Hohedot, trebuie să oprești și din miliard de cați, da? Miliard de creștini. Dacă zogi pseudo-creștini, a zogi matematicului creștin, e sama se arma. Creștin se duce, cum se sală, e bățat, da? Da, da, nu e bit. Mă odhedi, halchis, Vitrum țant, tore, sinem dulejul, ce ho? Țalien țutat, țant țut, mergi iari, bravo, pe ce se cere acolo, bravo. Și el zogi tauri să-ți creștian și țut, mai e sari ți s-o esi. Este de văzut, dar să au punește, țar mai bine, Criste pe eu, ci de ați văzut, mi-a spus eu, ci am venit din disa și șurui, băi, oameni, ca de bis, țar, tu le, oameni, da, ca să-ți Criste eu neba. Tkvenigul ca o bisatul, s-ar ca ghițhatat, mertona, băi, ți-o ca șurba zi, sau brano. Zvelia, mi-s halki, cu țalie, nu heși, ulcra. Am întâmplat să merg, ti va iți o dar, amas, verga i gheptene. Am întâmplat da parole, o halki și de stole, am întâmplat țari. Am hit Iesu Hristi, am neba. Megan uți hade, ma ce mi s-a hel, eu ne s-a harebaș. Mama se o neba. Megan uți hade, nu-ți hade, vă rasni și o să mănă da parole, ca moș pe el. Să nu. Gans hade, ba, ahalis ca moșina, ubi ahalat mașina, da, concret, cu tamne. Când uite că am constatat ele, da? Cel iat că vorul am zadeb, da, a subriu, mă spune, parul am zadeb, da? Romer, ia hal iat, mi-s mame miru, da, ștep, bote. Et că troia, cel iat mă și rețeri. Am it-o putem bote, scola meri. Cel iat că mi-s eclesi, este tot rtulat ca să chebi. Rtulat ca să chebi, ce pot da halhi, o gulpa, robot, cristeți, ac sami, pe obrăjul iat, mi-s Adamienes, pravoțorul, ne pot da șevuli, o
Să lăsăm istoria spită pe șez, să o lipăm și o tunsmat, când nu mai zicem că are ședa, vili, vili, stili, po. Într-o ucheșii, adame, de am ucheșii, adame, să te same bis, ca de pe ce tartul e knep. Da, mi tu mai spui, mai se. E da, parada, a halat naši ganz hard, e spola pe ei. Natalie se leva, stara pe ea. Ganz hard. Rato? Ce e natleba? Mami smai smis, sunt zbiot, trebuie să plecăm, same bis ganz hard. Și de că Ioan Ruptismet vorbește de Sambo, cu care Ganma trebuie să fie țara, cu care Ganma trebuie să fie țara, mama trebuie să fie țara, e Sambo e tare. Tu trebuie să faci și esmai, sta parul la tipo, a halat mașii, cu care capiot, țara nu și de da, am uite, e ususuri, trice vorbeba, sectante bisa, rom, Cristă și Ioan, arahiele, pe niște ni, hutaie bune bas. Am văzut că există o gramatică în Gagebit, în Rulucă, în Mertis Ruli, dar am sambirovani, Mertis, Meure, Pirit, există o moidă, Kvehna, da, Moidina, Natali, Soplat, a i-am putut, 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 i-am Da, că nu e bine. Halse nu e bine. Da, dacă mergi să faci tuiciu, după cât am agarit rulisat, moșem să ne sătul crepsi. Da, cam o ieșcă două pali o ceria, mă apolis bușu ce scriu că de te puțchi are cuis, pentru că țapă sigur la tuiciu biscat zobe bisam zel, țapă salva e tare, sama ze. Da, și o să avem o să salva e de. Mă se au nevoie, vin hașe. Upali camoiețcă, pita pe cer, upali camoiețcă, dar Moses, Mahulis, ce-ți spun, de buni puci. Dar e trebuie vinhași. Trebuie să ne va, romele var. Ne va, romele var, pirul ia soi, nu ai var, i, h, v, h. Aruguț, să se arăcă, e pe sarta soției Republica Miscau și ei, să pe capă, e pe comunitul partii, se arăță, ai să se pofe și de rebara, ai să. Meva romelit var pirul Iasue, biar ihr vuh. Ta echa nachitach, meva romelit var. Echa ta nachit rachdeba. Zueli echt mis eglesia eshi, ebraile bi chmonim sarcerte. Kola pirizero ta chmonimit, ta metert mit esa ukuneshi mohta, ebraule biblis ga chmonim. Anu, are un ucenic a cadrului de coginie, care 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 are un Sarmoi, tu nu dragi de mine, dar am spus tu nu ai avut smut, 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 Vedeți, s-a văzut, Marco, Ihova, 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 Gelica, tatuca, coguscuia, ia, zisa, toarisa, nazibrola, ravața. Asta e obrolul cu natro, ierti, sahel, trut, amadamine, tu se vimis ca mohapus. Da, uite, ca saura, ținam, zbos, nici naus. Da, ierti, sahel, ia, hoa, an ia, hoa, an ole, himi, rogo, zoguski, ia, hoa, ia, hoa, ia, hoa. Tlieram, aș vrea ca tu să-mi dai, ierti, sars. Amitom, că merti, sahel, tu la tmuși. Ramodin nu mi-a tăiat mosul. Mi-a tăiat sahelia Adonai. Mi-a tăiat sahelia Tsabaoti, razetul, când am ținut
ღმერთის სახელი ელშადაი პირდაპირ წერია რა რაც ნიშნავს მეორე ღმერთი მოშორნე ანუ ესეთი როგორ წერეთ ციტაი რო არ პატიობ არავის არაფერს და მკაცრი ამიტომ ღმერთი თავის სახელს მარტო მიახვეთ ვერ გადმოცემდა და სხვადასხვა სახელებით ასე ერთ-ერთი სახელი ერთ-ერთი სახელი ბიბლიაში ერთ-ერთი სახელი და ჩვენი სახელი რაცაც ახლა ეღოლები გონებია რა თქვენ აბა ღმერთის სახელი იცით ზუსტად იგივე აწერი მაცხოვრის ხატებს რო შეხედა ჯვარება გამოსახული ალფა და ომეგა ანი და ყოე მე ვარ რომელიც ვარ ნიშნავს რომ მე ვარ თვითარსი თვითყოფი და უსაბამო მე თვითონ ვიწყებ ყველაფერს ჩემ თავში და მე დავწოვილ აი ამას ნიშნავს რომ განაგძო იაღლერას და ემრავლოთ რომ განაგძო ამიტომ ამას ჩვენც ვეთანხმებით რა თქმა უნდა ესე არის და ამა მარტო კი არ ვეთანხმებით მაცხოვრის ხატებს რო ხატავთ ქრისტიანები მართლმადიდებლები ალფა და ომეგა სხვათ მე ვარ ანი და მე ხო იგივე არის იაღვე არ ამ ჩვენ ამ სახელს ხმარდა ჩვენის უცხო სახელი კი არა და ამ დროს ჩვენ ნიშნის მოგებით კი არ უნდა გველაპარაკონ რას ველაპარაკები ნიშნის მოგებით და ჩვენ არ ვიცით რომ ეს ისეა ეს იყო უბრალოდ კომპიუტერი ერთ-ერთია ერთ-ერთია და ერთადერთი და მთავარი ის არის ახლა ერთი მომენტი არის ნახეთ აი ამ პოსტატები აი მე ვარ რომელი ვარ სლავოთ არის სლავურად არის ია ეს სუში რუსულად არის ახლა რო არქა რუსულია სლავები სერბებიც სლავურად წერენ და მსახური ბულგარელებიც და ერთი ციგნები და ყველგან წერია ეს სუში მე ვარ რომელიც ვარ ახლა ერთი მომენტია სახარება ე ქრისტეს ღმერთობა რო ქრისტე ღმერთი შეხო სამბაზე ლაპარაკობით თელ ბიბლია ერთი ადგილი არის როდესაც ებრაელები ქრისტეს ელდებიან შენ 50 წლის არ ახალ შენ რო და იძახიო რომ აブラამ ნახე ქრისტე იძახის რომ აブラამიო მე ნანახი მყავს და ეუბნებიან ისინი შენ აブラამი როგორ აკავს ნანახი ჯერ 50 წლის არ ახალ და აブラამიო ამაჩენ 2000 წლით ადრე ცხოვრობდა აブラამი ქრისტეს მოსვლამდე როგორ ნახე და მაცხოვრი ეუბნება ჭეშმარიტ და ჭეშმარიტად გეუბნები თქვენ აブラამის ოფადებდე მე ვარ ანუ მე ვარ აი ეს ნიშნავს რომ მე ვარ ღმერთი. კი არა, ეუბნება მაცხოვრო აブラამის ყოფამდე მე ვიყავი. ისეთ ზნურ ფორმას ხმარობს, რომელიც და ებრაულად განსაკუთრებით ჩანს ეს ებრაულ ტექსტებში, ვინც ამაზე ლაპარაკობს, ებრაულად უნდა ქონდეს რაღაც შეხება, რომ მიხვდეს ასე საუბარი. მე ვარ, რომელი ვარ, აი მე ვარ აブラამის ყოფამდე მე ვარ. ეს რო თქვა, ხებს რო გასწორებს და ქრისტე უნდა ჩაქრო. სხვა ადგილას მაცხოვრო ეუბნება, რა ისათვის მდევით მეო. კეთილი საქმეებისთვისო და პასუხობენ. კეთილი საქმეებისთვის კი არა, მე თუ ღვთის მომისათვის ხდები თუ. რამე თუ კაცი ხარ და გიყოფილი შენ თავად ღმერთო. ანუ იცი რომ ღმერთი ვარ, ამიტომ დემიტო. შენ როგორ ახარ ღმერთიო, კაცო? 50 წელსაც არა. ეხლა ჩვენ დავიწყეთ საუბარი სამყაროს შექმნაზე იქ. ზოდა გადაუხრეთ სხვა რამეს და იქ ესეთი მომენტია რომ თქვა ღმერთმა გაჩნდა ღმერთი. ღმერთმა გაშთა წყალი. ღმერთმა გაშთა მზე, ღმერთმა გაშთა მთვარე, ვარსკვლავები, ცხოველები. თქმარით ხდება სიტყვით. სიტყვთვის ვინ არის? იესო ქრისტე. ქრისტეს რამოდენიმე სახელი აქვს მეცერეში არის. ღვთისა, კაცისა, მწყემსი კეთილი, ნათელი სოფლისა, დარიგი ღვთისა. სიტყვთვისა. ანუ როდესაც წერია თორმე ბიბლიაში რომ თქვა ღმერთმა და გაჩნდა აი ეს თქმა სიტყვა ყოფილა იესო ქრისტე. ამას პირდაპირ ეძახის იოანე მოციქული დასაბამიდან იყო სიტყვა ესე იწყება იესო ხარა. დასაბამიდან იყო სიტყვა და სიტყვა იგი იყო ღმერთთან და სიტყვა იგი იყო ღმერთი. ყოველივე მის მიერ შეიქმნა და მის გარეშე არაფერი შექმნა რაც კი შეიქმნა. დამტვრდა აი, პირდაპირ სიტყვა არის ღმერთი. სიტყვა ღმერთი. ანუ ბიბლიაში უწერეთ, ქვა ღმერთმა და გაჩნდა თურმე ეს იესო ქრისტე ყოფილა. ამიტომ, როდესაც ჩვენ ქრისტიანები ვამბობთ, აქ საზოგადოებრივ თქვა ქრისტიანები მართლმადებლობა აღარ დავიწყებთ, ყველა ეს ქრისტიან ფიქრის თავის თავს იზარდო სამყარო შექმნა მამამ, სიტყვამ, ანუ იესო ქრისტემ და სული წმინდა. ეს არის ჩვენი ძირითადი სხვადასხვა მონოთელიტურ რელიგიებთან. იმ ადამიანებო რომელიც სამი კითხოს რა მნიშვნელობა ღმერთი ერთია, აი ეს მნიშვნელობა ჩემო საყვარლო ქრისტეს მიერდებოდა ძმა. ჩვენ ვამბობთ რომ ღმერთი არის ერთად და სამპირვანე, ისინი ამბობენ რომ ღმერთი არის მარტო ერთი. და იესო ქრისტე ამბობს, ვინც მე მაგიარებს გასცა წინაშე მეც მაგიარებ მას მომისა და აგელოზების წინაშე.
ვინც უარ მოსკას და წინიში მეც უარ მოსკას მამისა და ანგელოზების. ანუ ჩვენ იესო ქრისტეს ვაღიარებთ როგორც სამყაროს შემქმნელ ჭეშმარიტ განკაცებულ ხორჩესმულ ღმერთად. იესო ქრისტე არის ძეღვთისა. იესო ქრისტე არის ძეკაცისა. იესო ქრისტე არის ნათელი სოფლისა. იესო ქრისტე არის წყემსი კეთილი. იესო ქრისტე არის წყარო ცხოვრებისა, არ შეშემდეკაცა შემდეგ და მრავალი სახელები აქვს მას და ერთ-ერთი მისი სახელი იესო ქრისტე არის სიტყვა ღვთისა. აი ესე იგი ეს არის მთავარი ქრისტიანული ქრისტემ შექმნა სამყარო. ქრისტემ შექმნა სამყარო. შემდეგ როდესაც ადამიანი აუჯანყდა ღმერთს და ღმერთმა იგი გამოდევნა სამყაროდან. ღმერთი შეპირდა ის ქალწულისაგან ხსნელს და მშველს მოვლენდა ეს ხსნელი იყო აი სიტყვა რომელიც სამყარო შექმნა ის განკაცდა და ხორცი შეისხა ყველა წმინდა ღვთისმშობელი მარიამისაგან და ეს სამყარო ჯვარზე გაეკრა ჩვენთვის ის ხრი დაგვარა. თავისი დაავლეს ის ქრისტემ სამოთხის კარი გააღო. ადამიანის სამოთხეში დააბრუნა და ეს სიტყვა, რომელიც სამყარო შექმნა მეორე მოსვლის დროს მოვა და დაამთავრა დედამიწაზე არსებობას, ამ ცხოვრებას ესეთი სახით როგორიც არის და სიტყვა განეკითხავს სამყარო და დამთავრდება ყველაფერი. როგორც სამყარო შექმნისას არც მზე იყო, არც თვარ იყო, არც ვარსკვლავი და ზედამთვარე შექმნისას ერთ მეოთხე წელს გაჩნდა. აი ესე დამთავრდება სამყარო, მზე ჩაქრება, თვალი აღარ იქნება, ვარსკვლავები ჩამოცვიდნენ, ესე წელი ამ მათი სახარებაში მიდამე. რა იქნება მეორე მოსვლის დროს და სამყარო შექმნა ის მოვა ამ სამყაროს განსაკითხავად და იმ ერთგული ხალხის, ვინც ქრისტეს ერთგულება დაამტკიცეს, ამათ გადაიყვანს ზეცაში, ანგელოზებთან. დანარჩენი ხალხი სამწუხაროდ, ვინც ქრისტეს უარყოფდა, ებრძოდა, ხედავთ ხარ ბრძოლაც არის, ისინი თავის ადგილს დაემკვიდრებენ ქრისტეს. ერთთან არ მოშმაგდ. და როგორ დაიწყო სამყარო შექმნა, ისე დასრულდება ეს. აღარ იქნება მზე, აღარ თვალი, იქნება ახალი მიწა და ახალი ცა. ესე წერია გამოცხადებაში და საერთოდ მიწერეს. ანუ სიტყვა ღვთისა სამყარო შექმნა იქნება ყველაფერი. ხო. მამადა, ძალიან საინტერესო საუბარია. და ქრისტეს ბუნების შესახებ ალბათ კიდევ ბევრი შეიძლება თქმა, წმინდა წერილი ფაქტიურად ახალი აღთქმა, მე რომ კითხოს კაცმა, ეს არის განცხადება ქრისტეს ღვთაებრივი ბუნებისა, იმიტომ რომ უამრავ ადგილას ჩანს, ახლა რამოდენიმე ადგილით კი მოიყვანე თქვენ და კიდე არ ყოლიფიკურდა თქო არ ფიქროს მსმენელმა რომ აი ერთი ორი ციტატა იქ და თუნდაც ეს უბრალოდ დაადგინება ლაზარეს აგერ აყოლებული მიცვალებული 4 დღეს მკვდარის ესეთი ცალსახა და კაფიო ნიშანია იმისა რომ ის არის სულდე ღმერთი ხო გარდა იმისა სხვა მიცვალებულებიც აღადგინა თუნდაც ის ყველა ის ეპიზოდი რომელშიც ქრისტე ავლენს აი ამ ღვთაებრივ ბუნებას და მე ვარ ამბობს თუ ის არ არის ჭეშმარიტი ღმერთი, მაშინ მე თუ დავიფარე და ეს გამოდის თვითონ ქვია ადამიანი. ამაში როგორ შეიძლება ამბობდეს ვიღაცა ადამიანი თუ ის არის ჭეშმარიტი ღმერთი. ერთი ამბობს ძალებს პირდაპირ საყარებაში. ხოდაშოვის ქრისტიანობის მოწინააღმდეგები იცახენ რომ ქრისტეს ვარასოდეს არ აღქვია ეს ღმერთია. აბრამის ყოფამდე მე ვარ, რას ნიშნავს. ეს თვითონ თავის პირი თქვა. შემდეგ იქ არის ერთი ადგილი, გახსოვთ, როდესაც მაცხოვარი აღდგება ბუდრეთით. და მოციქულები შეყვაჟული არიან, დახტკარები დახშულია და ქრისტე შედის დახურულ კარებში. ისე რომ კარები დახურული შეება. მოციქულებს ეჩვენება, აჩვენებს თავის დამსჯოლებს, ნამუსვანებს. ეს მოციქულები ეუბნებიან თომას, რომ თომო, შენ ვაქარიყავი, ჩვენთან ქრისტე მოვიდა. თომა ძახს მე არ დამჯერებ მაგას, რომ სანამ ჩემ თითებსო მისო ნამუსვანებში არ შეყოფო და ჩემ ხელსო მის განგმრულ ფერჩი არ შეყოფო. და ამავდროულად 8 დღის შემდეგ, ანუ შეკვირა დღე არის, ამიტომ კვირა დღესასწაული, კირიოს ნიშნავს უფლის დღეს და სლავურად მას ვასკრისინე, რომ ქრისტეს აღდგომის დღე არის, ანუ 8 დღის შემდეგ ის ანუ აღდგომა არის. მოციქულების ხედან ზიან სუფრასთან ოცულობენ კარები ჩახშულია, ჩარაზულია და თომათ მასთან არის და ამ დროს დახურულ კარებში შემოდის იესო ქრისტე. და ეუბნება
მშვიდობა თქვენთან, როგორც წინა 7 დღე როდესაც მოხდა. დაბნება მშვიდობა თქვენთანა. თომასო, თუ მოდი აქ. შენ ხარ დაიჯერება რომ გავწოცხდიო, უკნარები ყავ და გავწოცხდიო, ხო იძახდიო რომ შენი თითებიუნა შეყო ჩანალოს ვარ ხელშიო, შენი ხელით შენ გაგრო ფერჩიო. ანუ დაწვლებით უყვება ეს დიალოგი სას თომას ხო და მოციქულებთან. ესე უყვება თითქოს იქ ესტრებოდა ქრისტე იქ ახო არიყო ხილულად. აქედან პირდაპირ თომა ხდება რომ ეს არის ღმერთი. და ეუნება უფალო ჩემო და ღმერთო ჩემო და მუხლებში უარდება. ანუ პირველი მოციქული ვინც ქრისტე აღიარა ღმერთად იყო თომა. იქ პეტრე ეძახი შენახარ ზეღვთისა, ზეკაცისა, მესია, ნათანაელი მანამდე ივერსიტი. მაგრამ ქრისტე ღმერთად აღიარა თომა. და ეუნება უფალო ჩემო, ღმერთო ჩემო და ნახეთ რა შეიძლება ქრისტე. თომაო, შენ რა მიხილე და ამიტომ იცამე ჩემ ნეტარ არიან ეს ხალხი. ვისაც არ მომხილავა და ეს არ წმენე ჩემო. ანუ ნახეთ ქრისტე ღმერთად აღიარეს და მან ეს შეიფერა. ჩვენ გვახსოვს მომენტი, როდესაც პავლე მოციქული ქადაგებს საბერძნეთში, არიოპაგში და იქ ანტროპებს კურნავს, სასწავლებს ახდენს და ბერძნები ელინები მიდიან და მას აღიარებენ ღმერთად და დაფრის გვირგვინი მოხდა თავად ჩამოამყო როგორც ღმერთთან. პავლე, უნდა რომ პავლე აღიარონ ღმერთთან და პავლე ტანსაცმელს შემოიხებს და ეუბნება მეო ღმერთი არა ვარ. ანუ ღმერთთან გახდომა თუ შე ღმერთი არა ხარ არის ყველაზე დიდი ცოდვა. ამის გამო გახდა ზეცაში ანგელოზი ეშმაკა თამიტო იქცა და ღმერთობა მოინდომა. ადამმა და ევამ სამოთხე იმიტომ დაკარგეს, რომ ადამიანები იყვნენ ღმერთობა მოინდომა და ღმერთმა ეს სამოთხიდან გამოდევნა. პავლე მოციქულს ეუბნება შენო ღმერთი ხარ და პავლე ტანსაცმელი შემოიხია, შეეშინდა იგივე ცოდვა და შერაცხოდა ეს ყველაფერი. მაგრამ როდესაც ეუბნება თომა ქრისტეს, რომ უფალო ღმერთო და ჩემ უფალო ჩემო და ღმერთო ჩემო ქრისტე ეუბნება, სწორი ხარ თომა, არ მაგას რომ ეუბნებიო. მაგრამ შენ ამას იმიტომ მეუბნები, ამას ნიშნავს ეს ყველაფერი. შენო დაინახე ეს ყველაფერი დახე და მიწამდა ნეტარ არენ ის ხალხი, ვისაც არ უნახე ისე წამს რომ მეორე ღმერთიო. ამიტომ ჩვენ მართლმადიდებელი ქრისტიანები წამს რომ იესო ქრისტე არის ხორჩესხმული ღმერთი კაკაცები. აქ ერთი რამის თქმა შეიძლება აი. ყველაზე მთავარი რაც არის იესო ქრისტე. ზეცაში ისო მამისაგან დედის გარეშე, ამიტომ არის ღვთისა. და იესო ქრისტე დედამიწაზე ისოდა მამისაგან დედის გარეშე. არის ზეკაცის. დედისაგან მამის გარეშე დედამიწაზე. დედამიწაზე დედისაგან მამის გარეშე, ზეცაში იყო მამისაგან დედის გარეშე. ქრისტე უბრალო ადამიანი არ არის. აი ამას მოწმემი ამ ქრისტე არის კაი კაცი. მუსულმანები ამბობენ ქრისტე არის წინასწარმეტყველი. ქრისტე წინასწარმეტყველი კაი კაცი კი არის. ქრისტე არის განკაცებული. ხორც შესხმული ღმერთი, რომელიც სამყაროს შექმნა მამასთან ერთად. ამინ. ეს არის თავი. უმთავრესი. უმთავრესი, ეს არის თავი. ჩვენ რითი განსხვავდებით სხვებისგან? ქრისტე არის სიტყვა, რითიც სამყაროს შექმნა, ეს არის ქრისტიანო. სამყარო მარტო მამა ღმერთმა კი არ შექმნა. მამა თვინია ძის არის, არა იქ მის პირდაპირ წერია. მამა ძის გარეშე არაფერს არ აკეთებს. ყველაფერს აკეთებს ძესთან, სიტყვასთან. მე და мама ერთი ვარ. მე და мама ერთი, ვინც მომიხილა мама იქილა. ამდენი რომელი თქვა? თევზები გა ეს ეხლა შექმნა თევზი. ეხლა დაკი სადაც არ იყო თევზი. ეხლა мама ეს დავრცხო დილამდე გაგზავნებ ეს ლაპარაკი ჩვენ ხა ჩვენ მაყურებელს მოკლე თუ ხსნით ქრისტიანობა არ თუ რამაზე შეიძლება კიდე დაწოლებით საუბრები თითოეული ციტატები მაგრამ თან ისე ვცდილობთ ეს წავიყვანოთ დამღლელი რო არ იყოს. მოკლედ გიხსნით ჩვენო ქრისტეს მოძიებოდა და დანჩე თუ გაიტრებით ეკლესიაში მომზადები და მოძიებული დაგეძა ისეთ უფრო წვრილად მაგრამ თავარი ის არის რომ ჩვენთვის ქრისტე არის ხსნელი შექმნა სამყარო ყოველ წმინდა ღვთისმშობლისგან განკაცდა დედამიწაზე ქალისგან ისო კაცის გარეშე ზეცაში მამისგან ისო ქალის გარეშე ეს არის თავარი ხორცი შეეხმა ჩამოვიდა დედამიწაზე უბრალოდ კარგი კაცი კი არისო განხორციელებული ღმერთი ის იყო დედამიწაზე ღმერთიც და კაციც ღმერთკაცი. მე მგონი мама დავით ეს ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი მსმენელებისთვის, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენა მართლმადიდებელი ქრისტიანები აი დაღურებული ვარ, თუმცა ნაკლებად კითხულობს წმინდა წერილს. არც არეთ, мама. მე ვფიქრობ, ეს ხორება ისეთი რთული ამდენი პრობლემები აქვს შვილები ქმარი,
edam tili mamam tili sajmeli da ai es patara rahatsa eseti saubrobe upro gauchilebelia anes unda mivatsobot amqals anes khalkhi unda movdi kadagebashi mousilos ro sakhshi verits ai rahatsa me ofikrob ekha me mesmis magan ai sek sekdatebi rotsa ese madret saharebas elemen da tren mortmuneri amas polemikashi ver umplavdeba მე აი ამას თხილით. ხო, ამიტომ რომ შევხვდით, ამიტომ შევხვდით. ამიტომ ვიცი ჩვენ, აქ და ამიტომაც გამნარ. პასუხები გქონდეთ ხოლმე, ძინავდა კამერა. პეტარე აუგუსტინი არის ესეთი წმინდა мама. იპომინის ეპისკოპოსი იყო და მეოთხე მეხუთე საუკუნეებში. დასავლეთის ეკლესიის წმინდანი, მაშინ დასავლეთის ეკლესია, ანუ რომის ეკლესია მართლმადიდებლური იყო და ერთნი ვიყავი და სწორი საწმინდოების მიმდევრები იყვნენ და ესეთ რამებს ამცნეტარი აღმოსინა, არ შეიძლება გწამდეს და არ იცოდე რა გწამს. და შეიძლება ეს ყველაფერი იცოდე და არ გწამდეს. მე ვფიქრობ მართლმადებელი ქრისტიანი აუცილებლად გათვითცნობიერებული. ქრისტიანო რო იცოდეს რა არის ეს ყველაფერი, უნდა იცოდეს რა წამს. და ეს ყველაფერი რო გაიგოს ასე ხა ჩვენ ვილაპარაკეთ, ნახეთ რა ზვილაპარაკეთ. ბევრი ზამდენი სიახლეა, რომ იმყოფილა თურმე ქრისტე. კაი კაცი კი არა, ყოდე პეთილი კაცი კი არა, ყო მარტო. ამერტი მის აღარში ხო ხატებათვისა ხატება მონისა მიიღო შესახედაობით ხა კაც დაემსგავსა ბოსელში დაიბადა და ბაგაში მიიწვინა თავდაბლობის უმაღლესი ქმედება გამოავლინა ჩვენნაირი გარდაცვალისა ქრისტე იყო ყოველთვის ჩვენ მსგავსი ფინიერ ცოდვის ესე წერი ფასო საზოგადოება ჩვენ რა თქმა უნდა აი ამ საუბრებს გავარჩევთ კიდე ქრისტეს ბუნების შესახებ ზოგადად ჩვენი საქმელი აი ჭეშმარიტი ორიენტირისა გახლავთ ის რომ აი ამ სწორედ აი ამ საკითხებს უმნიშვნელოვანეს საკითხებს ჩვენი ცხონებისათვის მოეფინოს რაღაც ნათელი ყოველ შემთხვევაში ჩვენი წვლილი აი ამ საქმეში შევიდან რომ ჩვენი მოვალეობაც არის ეს პრინციპში როგორც მოძღვრებისა და მეფა მოგცეს ძალა რომ შევიცნოთ ეს ჭეშმარიტება და აი ამ ჭეშმარიტებით წავგეთ ქრისტეს წინაშე. დიდი მადლობა мама დაეც საინტერესო საუბარს და ვიმედოვნებთ რომ კიდე უამრავ სხვა თემებზეც ვისაუბრებთ კიდე აი ესეთ საინტერესო თემები ბევრია და მეფა გაგაძლიერო და მეფა წყალობა მოგვაყოს ყველა ჩვენთანაც სულიად მართლმადებულს. მადლობა ღმერთს ღმერთი გვაძლევს საშუალებას კიდე საუბრის ლაპარაკის და ჩვენაც შეგვიძლია რამამ მომაწვცანა ვაი პროტესტანტებიო და დიახ ქადაგებული ხო დელო შემოსული და ესეც ქადაგება მამა საფხულში პაპანაკებაში შემოსული და ხა არიხდი იმ პროექტი რომ ამ დელია რაღაც ჩვენ ესე ქადაგებს ეს სიტყვით რაც შეგვიძლია ამიტომ მადლობა ღმერთო ღმერთი ამ საშუალებას გვაძლევს თორე ქვეყნები ესაც ამის ყვისამოღებას შე მადლობა ყველა წინა ღვთისმშობელს და ფოლოში მოწყვით.